თუ დაეცემი, ის წამოდგომაში არ დაგეხმარება. თუ შეცდები, ის სახალხოდ დაგცინებს. ის ნერვებზე თამაშის ვირტუოზია და კოჟრებზე დაბიჯების დიდოსტატი. ის შეიარაღებულია მიკროფონით და ძალიან საშიშია. ჯოკერი, დავით ლიკლიკაძის საავტორო გადაცემა. უსმინე ყოველდღე, შაბათ-კვირის გარდა, ძველი ქალაქის ეთერში. ჯოკერი, სასაცილოა. მამა, ვინ არის სტალინი? შულო ამხანაგი სტალინი ჩვენი ბელადია. მამა მე მეგონა რომ ბელადები მხოლოდ პირველ ყოფილ ხალხს ყავდა. ეს გადაცემა ჯოკერია, მე დათო ლიკლიკაძე ვარ, თქვენ გვისმენთ რადიო ძველი ქალაქის ეთერში FM 107.9 გამარჯობა. კი ბატონო, აბსოლუტურად მართალია ბავშვის პასუხი. ბელადები ყავდათ თემური წყობილების ადამიანებს. ჩვენ წელთაღრიცხვამდე. ანუ რა გამოდის 21 საუკუნეში მოქალაქე ითხოვს ყავდეს ბელადი. ამაზე საშინელი რა უნდა იყოს, თან ცოცხალ ადამიანს კი არ ელოდება. მკვდარ ბელადს ითხოვს. ჩვეულებრივად არის მოთხოვნა სტალინზე, როგორც ბელადზე, როგორც კულტზე და როგორც მამამარჩენალზე. მე ვფიქრობ, რომ ეს მეტად სამედიცინო ხასიათის შემთხვევაა და კლინიკურ ნიშნებს შეიცავს, მაგრამ ფაქტია, რომ ჩვენს გვერდით ხდება. სტალინიზმი ეს არის მონობის იდეოლოგია. მონებს არ შეუძლიათ პატრონის გარეშე ცხოვრება. ისევე როგორც სტალინისტებს არ შეუძლიათ ბელადის გარეშე იარსებონ. მათ ჭირდებათ იარონ მის ძეგლებთან თაყვანისცენ, შეთხსან პოსტები, ლექსები, მოიგონონ ფეიკი ციტატები და დააბრალონ სტალინს. მხოლოდ იმიტომ, რომ რამენაირად გააერთიანონ და გააფართოონ ტირანის მიერ ჩადენილი დანაშაულებები კაცობრიობის წინაშე. ნებისმიერ კრიტიკას კი ღებულობენ პირადად და არა ბელადზე და ცოფიანი ძაღლებივით უარგუმენტოდ ცდილობენ მის დაცვას. სტალინიზმი ეს დაავადებაა, ძალიან მძიმე დაავადებაა. საქართველოს ჭირდება რაც შეიძლება მალე განიკურნოს. აი მაგალითად მე ვიცნობ კი არა, ჩემი მეზობელია და ოჯახის ახლობელი კაცი, რომელიც არის სტალინელი. მამა 37-ში დაუხრიტეს, ასევე ბაბუა, დედა და თვითონ როცა პატარა იყო შუა აზიაში გადაასახლეს და მხოლოდ 60-იან წლებში დაბრუნდნენ ქვეყანაში. წაართვეს ყველაფერი, სახკარი, სოფელი, სამსახური, განათლების უფლება არა აქვს პრაქტიკულად წარსული და ამ კაცს სტალინზე რომ რაიმე უთხრა თავს გაგიჩეხავს ნაჯახით. ასაკშია, ღრმა ასაკში, მაგრამ იმდენი კი შეუძლია სტალინის გამო დაკლას ციცილასავით. ანუ წარმოვიდგინო ახლა თუნდაც ის რომ მამა ჩემი ვინმემ დამიხრიტოს და ის მიყვარდეს. თან მაშინ კი არა, როცა წყობა იყო ასეთი და სხვა გზა არ ქონდა, შიშით ვერ ბედავდი თქმას, ვერ ბედავდი პროტესტს, იგონებდი ვითომ მის სიყვარულს. უყვარს ახლა, როცა უკვე აღიგავა, იგი პირისაგან მიწისა, მკვდარია, აღარ არსებობს და მაინც უყვარს. მამამისის მკვლელი უყვარს. ამაზე საშინელი რა უნდა იყოს? ამაზე ირონიული და გნებავთ სევდიანი ამბავი რა უნდა იყოს ხალხო? მამა საავადმყოფოში გარდამეცვალა. მას შემდეგ 25 წელზე მეტი გავიდა და ახლაც ვერ ვიხედები იმ ქუჩისკენ, იმ საავადმყოფოსკენ ძულს იქაურობა. ცხადია მინდა დავძლიო ეს ზიზღი, მაგრამ ვერ შევძელი. და ეს ჩემი მეზობელი როგორ ახერხებს იმ კაცის სურათის დაკიდებას ოჯახში, ვინც მამა დაუხრიტა, თან იცის რომ მან დაუხრიტა. გან არ ჯერა? ეს გადაცემა ჯოკერია. მე დათო ლიკლიკაძე ვარ. შევხვდებით ერთმანეთს ყოველდღე, შაბათ-კვირის გარდა. თუ დაეცემი, ის წამოდგომაში არ დაგეხმარება. თუ შეცდები, ის სახალხოდ დაგცინებს. ის ნერვებზე თამაშის ვირტუოზია და კოჟრებზე დაბიჯების დიდოსტატი. ის შეიარაღებულია მიკროფონით და ძალიან საშიშია. ჯოკერი, დავით ლიკლიკაძის საავტორო გადაცემა. უსმინე ყოველდღე, შაბათ-კვირის გარდა, ძველი ქალაქის ეთერში. ჯოკერი, სასაცილოა.